BMG ორგანული კანონი, რომელმაც უნდა დაარეგულიროს ვინ და რა პირობებით შეძლებს საქართველოში სასოფლო-სამეურნეო მიწის შეძენას. ეს თემა მომავალი კვირიდან ისევ აქტუალური იქნება. ანალიტიკა ცხადია ერთი ნაბიჯით წინ არის, როგორც ყოველთვის და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება კანონ პროექტის ავტორი ოთარ დანელია. მოგესალმებით ბატონო ოთარ და ასევე მაყურებელს აქვე ვეტყვი, რომ ამ თემაზე ჩვენი ჟურნალისტიც მუშაობდა ელენე გოგბერაშვილი, რომელიც სულ ცოტა ხანში, ესე ვთქვათ, შემოუერთდება ჩვენს საუბარს და ის უკვე კერძო სექტორის პოზიცია შემოგთავაზებს. ელენე, მოგესალმები. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. ბატონო ოთარ, პირველ რიგში თქვენ როგორ ფიქრობთ, სანამ საუბარს დავიწყებთ, ბანკები არიან თუ არა ეკონომიკის მოხრუჭნი და თუ მამოძრავებელი ძალა, ესე ვთქვათ, ამ ქვეყნის ეკონომიკის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ნამდვილად მინდა დავეთანხმო, რომ საქართველოში საბანკო სექტორი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სექტორია ნამდვილად. აქ მე ვფიქრობ, რომ თანამშრომლობა ორმხრივია, ვინაიდან მნიშვნელოვანია მათ მიეცეთ საშუალება გრძელვადიანი ეროვნული ვალუტის ბაზარზე გამოტანის და შესაბამისად ხელმისაწვდომობის ნაწილში. ბანკებს თავიანთი პროცედურები აქვთ, რა თქმა უნდა, მათ უნდა დაიცვან ეს პროცედურები, მათ შორის უნდა დააძღვინონ რისკები, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და ეს არის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ამავდროულად, რა თქმა უნდა, მისასალმებელია ნებისმიერი ახალი ინიციატივა, რომელიც განსაკუთრებით სასტარტო კაპიტალის ნაწილში შეღავას მისცემს ბენეფიციარებს. აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ის მიმდინარე პროექტები, რომელიც არსებობს და მე შეგახსენებთ, რომ არის უამრავი პროექტი, როგორც არის აწარმოეს საქართველოში დანერგი მომავალი შეღავათიანი აგროკრედიტი, გადამამუშავებელი მრეწველობის, მათ შორის საგრანტო პროგრამები გაგრძელდეს და ამ პროექტებში ოპტიმიზაციის თუ კიდევ დამატებით ახალისების გარკვეული ინსენტივები, ანუ ესე ვთქვათ, ინტერესთა სასფეროები გაჩნდეს. სულ ცოტა ხანში ამ თემას ჩვენ მივუბრუნდებით, ოღონდ უკვე სხვა კუთხით, მაგრამ იქამდე მოდით ვთქვათ, თვითონ ორგანულ კანონთან დაკავშირებით, იქნება ეს მიწის შესახებ თუ სასოფლო-სამეურნეო მიწის შესახებ ორგანული კანონი. გახსოვთ თქვენ, რომ ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია, ესე ვთქვათ, იმან, რომ არ იყო დაკონკრეტებული, რომ სწორედ სასოფლო-სამეურნეო მიწას შეეხებოდა ის შეზღუდვები, რაზეც საუბრობთ. ორგანული კანონი შეეხება კონკრეტულად სასოფლო-სამეურნეო მიწას. რა თქმა უნდა, აქ არის ახალი განმარტებები, არის ტერმინოლოგია დახვეწილი, მოგესალმება ჩვენ მოქმედი კანონების მთელი კასკადი გვაქვს, რომელიც გადმონაშთებია ესე პოსტსაბჭოური პერიოდის და საკმაოდ მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს და მე მადლიერება მინდა გამოვხატო იმ ადამიანების მიმართ, რომლებმაც ესე ვთქვათ, მონაწილეობა მიიღეს ამ კანონის პროექტის მომზადებაში. ეს მხოლოდ და მხოლოდ შემოიფარგლება სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის რეგულაციით. დიახ, რომ დავაკონკრეტოთ, უცხო ქვეყნის მოქალაქე ვერც ერთ შემთხვევაში ვერ შეიძენს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას. ფიზიკური პირი, უცხო ქვეყნის მოქალაქე ვერ შეიძენს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას. ამ კანონის თანახმად. თუ არის რაიმე ტიპის დათქმები, რითაც ესე ვთქვათ, მაგალითად უცხოური წილის მქონე კომპანია შეუძლია რომ შეიძინოს ეს კი ბატონო, მაშინ მოკლე განმარტებას გავაკეთებ ზოგადად. ძირითადი პრინციპები რა შემდგომარეობს თქვენის ნებართვით. პირველ რიგში აქ საუბარი არის, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირს ხელმისაწვდომობას არ უზღუდავთ. მას შეუძლია იჯარით აიღოს, ამის პრობლემა არ არის, შესაბამისად. მე მინდა მარტივი კითხვა დავსვა, რამდენად წარმოგიდგენია თქვენ სერიოზული ინვესტორი უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკური პირი. ანუ თუ მას იურიდიული სტატუსიც კი არა აქვს, ბუნებრივია მის სერიოზულობაზე ინვესტიციის თვალსაზრისით ალბათ ვერ ვისაუბრებთ. რაც შეეხება უშუალოდ საქართველოში რეგისტრირებულ იურიდიულ პირს, დიახ, თუ წილის 49%-მდე აქვს უცხო ქვეყნის მოქალაქეს, შესაბამისად საქართველოს მოქალაქეს ან მოქალაქეთა ჯგუფს აქვს 50%-ზე მეტი, მათ შეუძლიათ შეიძინონ, ანუ კონკრეტულ სუბიექტს შეუძლია შეიძინოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა და ამავდროულად ჩვენ მქონდა საუბარი დიდ პროექტებზე, როგორიც არის ჰესი, პორტის მშენებლობა და ასე შემდეგ, სადაც რჩება დისკრეცია უკვე მთავრობის დონეზე. რას გულისხმობთ ამაში, რომ დავაკონკრეტოთ? თუ კონსორციუმია, სადაც შესაძლებელია კონსორციუმში უცხო ქვეყნის სუბიექტს ჰქონდეს წილთა უმეტესობა, ანუ ფლობდეს წილის 50%-ზე მეტს, ამ შემთხვევაში ეს ესე ვთქვათ, პრეროგატივა გადაწყვეტილების მიღებისა, ოღონდ მხოლოდ სტრატეგიული პროექტების ნაწილში,
სტრატეგიულში იგულისხმება ისევ და ისევ ესეთი დიდი პროექტები, როგორც არის რამოდენიმე ასეული მილიონის ღირებულების და მილიარდის ღირებულების პროექტები, ამ შემთხვევაში დისკრეცია რჩება მთავრობას. გასაგები იმ შემთხვევაში თუ კი 59%-ში ესე ვთქვათ ეტევა უცხოური ჯგუფის მონაწილეობა, ამ შემთხვევაში მათ არ აქვთ რაიმე ტიპის პირობები, რაც მათ უნდა ნებისმიერი ესე ვთქვათ სხვა პროცედურების, ესე ვთქვათ ჩვენ საკმაოდ რთული იერარქია ჩამოვაყალიბეთ ამ ნაწილში, სადაც აუცილებელია ჩართული იყოს ადგილობრივი მოსახლეობა. დღეს ერთ-ერთი პრობლემა ჩვენ ხედავთ, ხო, ძალიან ბევრ შემთხვევაში, როდესაც ხორციელდება არის, ესე ვთქვათ, პროექტები ხორციელდება არის მცდელობები, რომ ხელი შეეშალოს ამ პროექტებს და ასე შემდეგ, ყველაფრის საფუძველი გახლავთ ის, რომ არასათანადო კომუნიკაცია იყო ხშირ შემთხვევაში ადგილობრივ მოსახლეობასთან. აქ ძალიან მნიშვნელოვანია თემის, სოფლის ინტერესების დაცვა, რაიონის ინტერესების დაცვა და მათი არგუმენტაცია თუ რატომ არის ეს პროექტი მათთვის მნიშვნელოვანი და შემდეგ რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ აბსოლუტურად სრული სპექტრი იყოს დაცული, რაც ვფიქრობ რომ არის აუცილებელი. საინტერესო თქვენ რა რისკებს ხედავთ, ესე ვთქვათ, ამ კანონ პროექტში? თუ ხედავთ ასეთ რისკებს და თუ ხედავდით ან თუ გიმსჯელიათ გარკვეულ რისკებზე და რით დააბალანსეთ ეს რისკები? თუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წილი შემცირდება, ერთი მათ შორის. მე არ ვიზიარებ აბსოლუტურად კონკრეტული ამდენი ბარიერის მიუხედავად, რასაც ეს ბარიერი არ არის, პროცედურა დავარქვათ, მოდით ასე ვთქვათ. რაც არ უნდა დავარქვათ, ბარიერია, იმიტომ რომ რეალურად დროს, ესე ვთქვათ, ხარჯავს და დრო მოგეხსენებათ, რომ ფულია, უმეტეს ბიზნესი. უბარიერო სოფლის მეურნეობის განვითარება, სადაც მიიყვანა სოფლის მეურნეობა, მეგონა ყველამ ძალიან კარგად დაინახა. შესაბამისად, ეს არ არის ის დარგი, რომელიც თავისით განვითარდება, შეიძლება ბათუმში ახალი პროექტის დამტკიცებას დიდი ძალისხმევა სახელმწიფოს მხრიდან არ სჭირდებოდეს, იმიტომ რომ მიმზიდველი გარემოა ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, დეველოპერი კომპანიების შემოსასვლელად და ახალი სახლების ასაშენებლად პირობითად, ხო, მაგრამ სოფლის მეურნეობა არის ის დარგი, სადაც აუცილებელია ჩართულობა, აუცილებელია რეგულაცია იმის, რომ მაქსიმალურად იყოს პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები დაცული. ეს არის აქ ჩვენი ძირითადი ამოსავალი წერტილი. და თუ კი ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესი არის ის, რომ გაყიდოს საკუთარი სასოფლო-სამეურნეო მიწა და აქედან მიიღოს შემოსავალი. ანუ რატო უზღუდავთ მას? სასოფლო-სამეურნეო მიწის გაყიდვა არ არის სოფლის მეურნეობა. სასოფლო-სამეურნეო მიწის გაყიდვა არის ჩვეულებრივი სპეკულაციის საგანი, ანუ მე შემიძლია დღეს ვიყიდო, მაშინ ხვალ გავყიდო, ხო? მაგრამ ამ კანონის პარლამენტში არც ეს იზღუდება, რა თქმა უნდა, მას შეუძლია გაყიდოს. ან საქართველოში რეგისტრირებულ სუბიექტს, რომელშიც 50%-ზე მეტს ფლობს საქართველოს მოქალაქე ან ქართული სუბიექტი, შეუძლია გაასხვისოს საქართველოს მოქალაქეზე ან ქართულ კომპანიაზე, შეუძლია იჯარით მისცეს უცხო ქვეყნის მოქალაქეს და მოსთხოვოს მას მთელი იჯარის ღირებულების ერთჯერადად გადახდა, რაც პრაქტიკულად ნასყიდობას უდრის. ამიტომ აქ არის ყველანაირი შესაძლებლობა, ანუ ჩვენ ნებისმიერი მხრიდან შეგვიძლია შევხედოთ, შევაფასოთ, მე მზად ვარ ვემშელოთ, მაგრამ ბარიერი აქ არ არსებობს. ხოლო კონკრეტულად რა პრობლემის მოგვარებას ისახავს მიზნად ეს კანონ პროექტი? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა დაუბრუნდე პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს, შარშანი იყო დაახლოებით 3 მილიონის ფარგლებში, 3 მილიონი დოლარის ფარგლებში სოფლის მეურნეობაში. პირდაპირ უცხოურ ინვესტიციები შარშან წინ იყო დაახლოებით 2-ჯერ მეტი, ანუ კრიტიკულ მასას არ წარმოადგენს სოფლის მეურნეობაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ვითვალისწინებთ რა იმ გარემოებას, რომ 45000 ჰექტარზე მეტი დღეს ისედაც უცხო ქვეყნის მოქალაქეების სარგებლობაშია, საუბარია მხოლოდ ფიზიკურ პირებზე, იმიტომ რომ იურიდიული პირების ესე ვთქვათ გამიჯვნა და კონკრეტულად ინდიკაცია თუ როგორი პარიტეტებით არის შექმნილი ეს ესე ვთქვათ სუბიექტები, იურიდიულ სუბიექტებზე მაქვს საუბარი, არის პრაქტიკულად შეუძლებელი, ეს უკვე შემდეგი ანალიტიკის თემაა, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესაბამისმა ესე ვთქვათ სამსახურმა უნდა უხელმძღვანელოს. ამიტომ დღევანდელი მოცემულობით გამომდინარე იქიდან, რომ აბსოლუტურად ლიბერალური იყო ეს მიდგომები, ჩვენ ვხედავთ, რომ არანაირი კრიტიკული მასა არ იქნება და უფრო მეტიც ადგილობრივი ინვესტიციები სოფლის მეურნეობაში ბევრჯერ აღემატება უცხო ქვეყნის ინვესტიციებს, ანუ უცხოურ პირდაპირ ინვესტიციებს სოფლის მეურნეობაში. ამიტომ ჩვენ აქ ვერ ვხედავთ ვერანაირ, ესე ვთქვათ, კრიტიკულ მასას, იმასთან დაკავშირებით რისკი იყოს, რომ ხვალ აღარ შემოვა ინვესტიციები, მე გეტყვით რა ხდებოდა. გარკვეული ქვეყნის მოქალაქეები ყიდულობდნენ მიწას და მე თავიანთსავე მოქალაქეებზე ყიდნენ უფრო ძვირად. ჩვენ გვახსოვს YouTube-ის კადრები, ჩვენ გვახსოვს ძალიან ბევრი სხვა სამწუხარო რეალობები, ამიტომ ჩვენ გავითვალისწინეთ რაც ხდებოდა, ჩვენ ამოვიდით მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე და განსაკუთრებით აღსანიშნავია რომ ვერ ხედავთ ეკონომიკურ
რისკებს. თუ კი საქართველოს მოქალაქეს აქვს მიწა, სასოფლო-სამეურნეო მიწა, რომელსაც ის არ ამუშავებს. ანუ ამ შემთხვევაში მაშინ ამ ლოგიკით მათზე რატომ არ უნდა გავრცელდეს რაიმე ტიპის მოთხოვნები, მაგალითად იგივე ინვესტიციის ჩადებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ანუ დისკრიმინაციული არ გამოდის რეალურად ეს მითქმა. არ გამოდის დისკრიმინაციული, ახლა ვაგრძელებთ რატომ. პირველ რიგში ჩვენ როდესაც საუბრობთ ახალ რეგულაციებზე, ნებისმიერ ნასყიდობა ითვალისწინებს ვალდებულებას. ანუ თუ მე საქართველოს მოქალაქე კანონის მიღების შემდეგ ვიყიდი მიწას, მე აუცილებლად გამყვება ვალდებულება. ანუ რეალურად თანაბარ პირობებში იქნებიან ამ კანონის მიხედვით. ინვესტიციის ვალდებულება ექნება აუცილებლად და მეორე ჩვენ რეტროაქტიულად რა თქმა უნდა არ ვეხებით მათ, ვისაც აქამდე ჰქონდათ შეძენილი, მაგრამ ყველას მოვთხოვთ მიზნობრივ დამუშავებას. კარგი, მე მინდა რომ ახლა ელენე ჩავრთოთ მაშინ ჩვენ პირდაპირ ეთერში. ელენე გააკეთებს აქცენტს ერთ კონკრეტულ აქცენტზე, ეს არის ბანკების მონაწილეობა, ესე ვთქვათ, და ის თუ რა რისკები შეიძლება დადგეს ამ კონკრეტული მიმართულებით. ელენე, გამარჯობა, გისმენთ. ელენე, აგრარული კომიტეტის მიერ დაწერილი ორგანული კანონის პროექტი, რომელიც უცხოელებისთვის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების ფლობის საკითხს განსაზღვრავს, დღის შუქზე ჯერ არ გვიხილავს, თუმცა როგორც გვაქვს ინფორმაცია, კომიტეტი მის ინიცირებას სავარაუდოდ ახლო პერიოდში მოახდენს. რაც ამ დროისთვის ცნობილია, კიდევ ერთხელ განმარტავ, არის ის, რომ უცხოელებზე ქართული მიწა არავითარ შემთხვევაში არ გასხვისდება, გულისხმობ ფიზიკურ პირებს, თუმცა თუ კომპანიაში არარეზიდენტის წილი 49%-ია და 51%-ს ქართველი ფლობს, მიწის გასხვისება სტანდარტულად საინვესტიციო ვალდებულებით მოხდება. მეორე საკითხია, რა გადაწყვეტილებას მიიღებს კანონპროექტის ავტორები ბანკებთან მიმართებით, რომელთა დიდ ნაწილში საკონტროლო პაკეტს უცხოელები ფლობენ. შესაბამისად, მათ მიწის დასაკუთრების და შემდგომ რეალიზაციის პრობლემა ექმნებათ. მსგავსი პრობლემა შეიქმნა გასულ წელსაც მიღებული მორატორიუმი, თუმცა როგორც გვახსოვს, აღნიშნული სამართლებრივი ხარვეზის გამოსწორება მორატორიუმში მოხდა და ცვლილებები შევიდა და ბანკებს მიწების ფლობის უფლება მიეცათ, თუმცა იმ დათქმით, რომ ბანკები აღნიშნულ მიწებს საქართველოს მოქალაქეებზე გაასხვისებდნენ. მსგავსი პრობლემის წინაშე საბანკო სექტორი კიდევ ერთხელ აღმოჩნდა. ორგანული კანონის მიხედვით მათ კვლავ მიწის დასაკუთრების და შემდგომ მისი რეალიზაციის პრობლემა შეექმნებათ. ბანკები ამბობენ, რომ აგრარულ სექტორში კრედიტის უზრუნველსაყოფად ხშირ შემთხვევაში თავად მიწა იდება, თუმცა თუ კომერციულ ბანკებს არ ექნებათ უფლება გადაუხდელი კრედიტის შემთხვევაში უზრუნველყოფაში ჩადებული უძრავი ქონება დაარეგისტრირონ, ისინი ამ სექტორში კრედიტის გაცემაზე უარს იტყვიან. ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვაფინანსებთ, რადგანაც კანონი არ არსებობს. ჯერ მე არ დავიწყებ კანონის, ესე ვთქვათ, ინტერპრეტირებას, როგორი უნდა იყოს კანონი, ეს პარლამენტარების საქმეა, მაგრამ ის რომ კანონი არ აქვს დღეს, ეს უკვე ერთი წელი აფერხებს აგრო სექტორში საბანკო, ესე ვთქვათ, თანხების ინვესტირებას და დაკრედიტებას. ეს არის რეალური საკითხი, რომელიც მოითხოვს გადაწყვეტილებას. საბანკო ასოციაციის შეგროვებული არის მთლიანად ყველა საბანკო სექტორში, რაც არის დაგროვილი ეს საკითხი და აქ არის საუბარი 10 მილიონზე, როგორც საბანკო ასოციაციის პრეზიდენტთან ჰქონდა ჩვენ გუშინ საუბარი, 100 მილიონზე არის საუბარი. ეს ინფორმაცია მიტანილია როგორც მთავრობაში, ასევე შესაბამის კომიტეტებში, პარლამენტში და მოითხოვს საკითხი ოპერატიულად გადაწყვეტილება. წინა შემთხვევაში ალბათ საკმაოდ გართულდება სოფლის მეურნეობის დაფინანსება, აქედან გამომდინარე თემა საკმაოდ აქტუალურია და ვფიქრობთ, რომ ოპერატიულად მოხდეს ამ საკითხის გადაწყვეტილება. ბუნებრივია ნებისმიერი შეზღუდვა გარკვეულწილად შემაფერხებულ ფაქტორს წარმოადგენს, თუმცა მე ვთვლი, რომ მაინც არის შესაძლებლობა იმისა, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულებით ბანკების აქტივობა კვლავ იქნება შენარჩუნებული. ამ რისკებსაც ხედავთ, ეს არის მტკივნეული საკითხი, როგორც ბანკებისთვის, ასევე სოფლის მეურნეობის სექტორისთვისაც. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ამ კანონმდებლობასთან, თუ გვინდა, რომ სოფლის მეურნეობის განვითარება გაგრძელდეს და ამ დარგშიც დაკრედიტება გაიზარდოს. ორგანული კანონის პროექტთან დაკავშირებით შენიშვნები გააჩნია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატსაც. მნიშვნელოვანი პრობლემა, რასაც დღეს მორატორიუმი იძლევა, არის ის, რომ ის აქტივები, რომელიც დღეს ბანკებშია წარმოდგენილი, პრაქტიკულად ეს პრობლემაა ბანკებისთვის და ასევე პრობლემაა ფერმერებისთვის, რომელსაც სურთ, რომ საკუთარი აქტივი მიწის სახით გამოიყენონ ფინანსებზე უფრო მეტი ხალხმისაწვდომობის კუთხით. ჩვენი პოზიცია ახალ კანონთან მიმართებაში, რომლის დამუშავებაც ხდება, სწორედ არის ორი პრინციპული მოსაზრება, რომ კვალიფიციური ინვესტორებს უცხოეთთან ჰქონდეთ ინვესტირების საშუალება
და მეორე საფინანსო ინსტიტუტებს დაგირავებული აქტივების სახით კონდეთ მათი რეალურად გამოყენების საშუალება და ფერმერებს, რომლებსაც გააჩნიათ მიწის ნაკვეთები ბანკებში, შეეძლოთ მისი გამოყენება ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კუთხით. ბიზნესმენმა ლაშა პაპაშვილმა, რომელიც სოფლის მეურნეობის სექტორში საქმიანობს, გვითხრა, რომ ბანკებთან მიმართებით კანონი იმპერატიული არ იქნება. მას ეს ინფორმაცია, როგორც ამბობს, თავად მთავრობიდან აქვს. ბიზნესმენი იმედს გამოთქვამს, რომ ბანკებს ხელისუფლების სათავეში მყოფი ყოფილი ბანკირები პრობლემებს არ შეუქმნიან. ორგანული კანონი ესე ჩამოყალიბდება, რომ ბანკებს მიეცემა საშუალება დროებით დაისაკუთრონ, რადგან მათ ესენი სოფლის მეურნეები არ არიან რამდენად გრძელვადიანი და არ სჭირდებათ ესა და მეორე საკითხი არის უცხოელზე გაიყიდოს თუ არა, რა თქმა უნდა არ გაიყიდება, მაგრამ case by case, ანუ თუ სტრატეგიული ინვესტორი იქნა, თუ თავრობაში აფასეს რომ ეს ღირებული ინვესტორია, მაშინ გაიყიდება. ყოფილი ბანკირები არიან, როგორც პრემიერი, ასევე პირველი ვიცე-პრემიერი. ამდენად მე მგონი მოახერხებენ ისე ჩაიწეროს, რომ კომფორტი ჰქონდეთ ბანკებს. ბანკების პოზიციაა, რომ თუ კანონი ბანკებს პრობლემებს შეუქმნის, ეს გამოიწვევს იმ სახელმწიფო პროგრამების შეფერხებასაც, რომლის წყალობითაც სოფლის მეურნეობის სექტორის საკრედიტო პორტფელი გაზრდილია. თუ საბანკო სექტორის დაკრედიტების დინამიკას გადავხედავთ, ვნახავთ, რომ 2012 წლიდან მოყოლებული სექტორის დაკრედიტების მაჩვენებელი თითქმის 6-ჯერ არის გაზრდილი. მადლობა ელენა, ეს იყო ელენე გოგბერაშვილი, კერძო სექტორის შეფასებებით და რეკომენდაციებით. მე კი ისევ ჩვენს სტუმარს, ბატონო ოთარ დანელიას ვუბრუნდები. ბატონო ოთარ, ექნებათ თუ არა კომფორტი ბანკებს? ლაშა პაპაშვილის ხაზი რომ გავაგრძელოთ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ შინაარსში, რა თქმა უნდა, თანხwebdriver გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენი კანონი პრაქტიკულად იგივეს ამბობს, როგორც ჩანს თქვენ მოპოვებული გაქვთ პირველი ვერსია, რომელშიც ვადები იყო გაწერილი, თუმცა ჩვენ საბოლოო რედაქციაში ქონდა ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია. ჩვენ 23 აპრილს ხვდებით კიდევ ერთხელ ბანკების ასოციაციას და საფინანსო სექტორს, რათა კომფორტი შეუქმნათ ფერმერებს და გლეხებს. და არა ბანკებს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი პირობების გათვალისწინება და ბუნებრივია თუ ჩვენ არ მიცემთ საშუალებას ბანკებს რომ იმუშაონ, ჩვენ როგორც ხედავთ საკმაოდ მნიშვნელოვნად გაიზარდა მათი აგროდაკრედიტების პორტფელი და შესაბამისად გვინდა ეს პროცესი კიდევ უფრო ხელშეწყობილი იყოს, რა თქმა უნდა ჩვენ ამისთვის აბსოლუტურად მზად ვართ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი ინტერესი არის რომ ეს საშუალება შექმნათ კომფორტი პირველ რიგში ფერმერებს და გლეხებს, რათა მათთვის ხელმისაწვდომი იყოს ფინანსური რესურსი და კიდევ უფრო მეტი ჩვენს ინტერესში შედის რომ მიწა გახდეს უფრო მეტად ლიკვიდური აქტივი ბანკებისთვის, რათა უკეთესი დაფინანსება. ახლა დავაკონკრეტოთ, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ რა არის მათი, ესე ვთქვათ, მთავარი და კრიტიკული მოთხოვნა, თუ რა უნდა გასწორდეს, ესე ვთქვათ, ამ კანონ პროექტში და შეიძლება ეს უკვე გასწორებულია, არც ვიცით, მაგრამ არის იქნება თუ არა ესეთნაირად, რომ იმ შემთხვევაში თუ ბანკები შეძლებენ რომ იყიდონ სასოფლო-სამეურნეო მიწა, ამას შეძლებენ ამბობთ. აქ საუბარი არის, მოდი ტექნიკურად შევაფასოთ, ანუ ბანკში რა ხდება უზრუნველყოფის სახით იდება ქონება შესაძლებელია იყოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, რომელსაც შემდეგ ჭირდება შესაბამისი მართვა და განკარგვა. მოდით ასე ვთქვათ, მას მერე რაც ხო, ანუ ამის გულისხმობ. კი ბატონო, და მერე უკვე ვისზე შეუძლიათ რომ გაყიდონ, ანუ აი გასხვისების ნაწილში. ორგანული კანონის ამოქმედების შემდეგ, რა თქმა უნდა, ორგანული კანონის ფარგლებში შეიძლება ამის გაკეთება. ანუ მხოლოდ ქართულზე, მხოლოდ ფიზიკურ პირზე შეიძლება იყოს ეს შეიძლება იყოს იურიდიული პირი. რა თქმა უნდა, ანუ ორგანული კანონი ხო არეგულირებს. და რეალურად ამიტომ ორგანული კანონი შესაბამისად ამ კანონის ფარგლებში შეიძლება და აქ რაიმე ტიპის ესე ვთქვათ შერბილება ამ კანონის არ მოხდება. არა, ჩვენ გამონაკლისებს ხო არ დაუშვებთ, იმიტომ რომ ბანკია, ხო? ჩვენ ვამბობთ, რომ არის ორგანული კანონი, რომელიც მუშაობს, ხო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გავცვალეთ რეკომენდაციები, ანუ ჩვენ საბანკო სექტორიდან მიღებული გვაქვს მათი რეკომენდაციები და შეხედულებები, შესაბამისად ჩვენ გვაქვს შემაჯამებელი შეხვედრა, ანუ ეს არ არის პროცესის დასაწყისი, ვასრულებთ ჩვენ უკვე ამ პროცესს და გათვალისწინებულია ყველა ის კრიტერიუმი, რაც მნიშვნელოვანია ფერმერისთვის ფინანსური რესურსის ხელმისაწვდომობისთვის. კარგი. რადგან კომუნიკაცია ვახსენეთ, ანუ თელარა გალანტიასთან ადრინდელი თქვენი ინტერვიუ ვნახე და იქ ინვესტორთა საბჭოზე იკავით ცოტათი გულნატკენი, იმიტომ რომ ორგანული კანონის დეტალებით პრემიერს მიაკითხეს და არა, ესე ვთქვათ, ავტორ კომიტეტს იქ ამბობდით და შედგა თუ არა ინვესტორთა საბჭოსთან ეს კომუნიკაცია და იქიდან თუ გაქვთ მიღებული რაც გარკვეული რეკომენდაციები და შენიშვნები.
პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რა თქმა უნდა, ინვესტორთა საბჭო და ბევრი სხვა უწყება, რომელთანაც ჩვენ გვქონდა და კიდევ ვაგრძელებთ ამ კონსულტაციებს და მე ასევე მინდა მე ინიციირებას შევეხო, იმიტომ რომ ბევრი კითხვა ისმის ხოლმე ინიციირებასთან დაკავშირებით, მინდა განმარტო რა ხდება ინიციირებასთან მიმართებაში. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა გვქონდა ინვესტორთა, მათგანაც მიღებული გვაქვს ჩვენ მათი შეხედულებები და წინადადებები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს და კერძო, ესე ვთქვათ, ექსპერტებთან, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ პროცესმა გვიჩვენა, რომ საქართველოში არის ძალიან ცოტა ადამიანი, რომელიც ამ თემაში სიღრმისეულად ერკვევა. საპატრიარქოსთანაც გქონდათ კონსულტაციები? ჯერ არ ქონია, იმიტომ რომ ჩვენ მინდა დავასრულოთ ესე ვთქვათ. რა თქმა უნდა, აუცილებლად, თუმცა ვიცი რომ ძირითადი პრინციპების დონეზე ჩვენ შეჯერებული პოზიციები გვაქვს და რაც შეეხება ინიციირებას, ამაზეც მინდა გითხრათ, რომ ინიციირება ჩვენ გვეგმავთ მიმდინარე თვეში, როგორც ეს არაერთხელ თქვი, აქ არის საუბარი მოსმენას, ანუ საბოლოოდ კენჭისყრასთან დაკავშირებით, ვინაიდან ახალი კონსტიტუციის თანახმად მოგესალმებათ, ესე ვთქვათ, ხმათა 2/3-ია საჭირო. ამიტომ ჩვენ ცოტა მოგვიანებით უყრით კენჭს, მაგრამ ინიციირება მოხდება უკვე. აი ეს მინდა რომ გვესმოდეს, რომ ეს ვადაში ერთმანეთთან არ იქნება ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული, ეს მოხდება მხოლოდ ახალი კონსტიტუციის. მადლობა, სანამ დაგემშვიდობებით. საპატრიარქოს პოზიცია რატომ არის მნიშვნელოვანი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით? მარტო ამ კანონპროექტთან დაკავშირებით არ არის საქართველოს საპატრიარქოს პოზიცია მნიშვნელოვანი, მე მგონია ყველა ძირითად კანონთან მიმართებაში, რომელიც ეროვნულ ინტერესებს ეხება. დიდი მადლობა. ეს იყო ოთარ დანელია, აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე, ანალიტიკის მაყურებლისთვის პირდაპირ ეთერში.